გამოც ტექნიკური დავალება შეიცავს ხარვეზებს და ქმნის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის ხელყოფის საფრთხეს. აუცილებელია ორმხრივი მოლაპარაკების შედეგად შპს სასტუმრო სანატორიუმ ოაზისთან მიღწეული იქნეს შეთანხმება ხელშეკრულების ნაწილობრივ შეწყვეტის თაობაზე. ბათუმის ბულვარის ადეკვატური განვითარების მიზნით აუცილებელია შემუშავდეს ბულვარის კონსერვაციის გეგმა. კონსერვაციის გეგმის მოსამზადებლად კი გამოცხადდეს საერთაშორისო ტენდერი. ბულვარის ადმინისტრაციამ უზრუნველყოს კვლევის ჩატარება, რომლის ფარგლებში მოხდება ბულვარში არსებული შეუსაბამო ობიექტების იდენტიფიკაცია. აღნიშნული ობიექტების მოიჯარეების ხელშეკრულების ვადის გასვლის შემდგომ აღარ გაუგრძელდეთ იჯარის ხელშეკრულება. სიბ ბათუმის ბულვარის მიმდინარე წლის ტენდერები დაიგეგმოს ისე, რომ წლის ბოლომდე მოხდეს ტენდერებში გამარჯვებული კომპანიების მხრიდან ვალდებულებების შესრულება. 2017 წლისთვის კი ბათუმის ბულვარი სამართავად დაუბრუნდეს ბათუმის მუნიციპალიტეტს. პატივისცემით საინიციატივო ჯგუფის დაიცავი ძველი ბულვარის სახელით.